საღამოში დობისა მეცხრე ტალღის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია გაიზიარე პასუხისმგებლობა რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი წარმოგიდგეთ მე კი მისი წამყვანი სანდრო გუჯაბიძე ვარ გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებრივი განათლების კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას პროექტს რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა ახორციელებს კონსორციუმ კონდრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობითა და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ კულტურის სტრატეგიის განვითარების თემაზე, ასევე დღევანდელი ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ტურიზმის ექსპერტი კეფალის ფესტივალის დამაარსებელი ქალბატონი ნანა ტაბიძე. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნანა ტაბიძე, რომელიც დამაარსებელია ჩვენს ქალაქში კეფალის ფესტივალისა და ასევე ქალბატონი ნანა გახლავთ ტურიზმის ექსპერტი და ასევე ქალბატონი ნანა ჩართულია ქალაქის კულტურის სტრატეგიის განვითარებაში, რომლის პროექტიც ახლაც მიმდინარეობს სახელწოდებით ევროფოლკლორი. ქალბატონი ნანა, მოდით დავიწყოთ კულტურის სტრატეგიის გეგმის განვითარებით. რა ეს პროექტი, რა დონეზეა მისული დღეის მდგომარეობით და სამომავლო გეგმები რა გვაქვს ჩვენი ქალაქის მასშტაბით დაგეგმილი ამ კულტურული პროექტის შესახებ? რო დავიწყოთ პირველ რიგში საუბარი და შემდეგ გადავიდეთ ტურიზმზე და შემდეგ გადავიდეთ თქვენს ფესტივალზე, რომელსაც კეფალის ფესტივალი ქვია და უკვე ძალიან კარგად ნაცნობია როგორც ფოთელებისათვის, ასევე ზაფხულის პერიოდში ფოცი ჩამოსული თითეული ტურისტისათვის. დია. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გამარჯობათ მეგობრებო, გამარჯობათ ფოთელებო. ძალიან საინტერესო პროექტი იყო. ეს პროექტი თქვენ იცით, პრაქტიკულად ნახევარი წელი მიმდინარეობდა, როდესაც მოიგო ფოთმა ზუგდიდმა და ქუთაისმა, ასე ვთქვათ, ეს პრივილეგია, რომ გამოიყო ბიუჯეტი იმისთვის, რომ დაიწეროს კარგი სრულყოფილი სტრატეგია კულტურის განვითარების ამა თუ იმ ქალაქის. რა თქმა უნდა, ეს ფოთისთვის აი ნუ ძაა მაგარი ნაბიჯია. თქვათ. და დიდი სიამოვნებით ჩავერთე მაგ პროექტში. მოგეხსენებათ, რომ იყო რამოდენიმე ჯგუფი მაგ პროექტს ყავდა თავის მენეჯერი, ასე ვთქვათ, მერიდან, კულტურის განყოფილებიდან, თავის ექსპერტი. ეს ყველაფერი ძალიან კარგი, მაგათმა დაალაგეს, ასე ვთქვათ, გეგმა და ამ გეგმის მიხედვით ჩვენ მუშაობდით. მე ვიყავი ასამბლეის წევრი. ასამბლეაში ჩართული იყო ის ხელმძღვანელები, ფოთის ხელმძღვანელები, მუზეუმის, ბიბლიოთეკის, სკოლის დირექტორები, შუქურის მარკეტინგი, ბევრი საინტერესო პიროვნება და ჩვენ ჰქონდა გრძელი და ასე ვთქვათ სრულყოფილი დისკუსია თუ როგორ უნდა რა გზით უნდა წავიდეს ფოთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამოდენიმე პრაქტიკულად თვეში ერთხელ ჩვენ ესე იგი ხვდებოდით ერთმანეთს და გეგმის მიხედვით იყო ჯერ აკრიფეს სუსტი წერტილები, მერე SWOT ანალიზი გაკეთდა, მერე ჩარეტის კონფერენცია გაკეთდა, მერე უკვე საბოლოო დოკუმენტი ვნახეთ და აი ამ ეტაპებზე იყო. მე ვთვლი, რომ იცით რა, როგორც ყოველთვის არის პოზიტივი პლუსები და მინუსები ამაში, მაგრამ საერთო ჯამში იყო ძალიან საინტერესო მუშაობა და ერთადერთი რაც შეიძლება დავამატო უკვე მე როგორც ადამიანი, რომელიც 20 წლის განმავლობაში ამერიკელებთან მუშაობდი და ბიზნესი ვიცი ცოტა სხვა კუთხით, უფრო აი ეს ეკონომიკური და ბიზნეს მიმართულება შეიძლება ჩვენ გვაკლდა. იმიტომ რომ ფოთის ინტელიგენცია, ფოთის ცნობილი ხალხი, ყველამ ვიცით ჩვენი სუსტი წერტილები, მაგრამ ამ ბევრი რაოდენობით სუსტი წერტილები კი არა, ძლიერი წერტილებიც ბევრი გვაქვს, მაგრამ არ შეიძლება ყველაფერს მოედო, ხო? უნდა ანუ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტის განხორციელება ჩვენი ქალაქის მასშტაბით, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ როგორც ტურიზმის განხრივ გვაქვს პრობლემები, იმიტომ რომ ქალაქი არ არის მზად იმისათვის, რომ ტურიზმი განვითაროთ. გარდა იმისა, რომ ყოველწლიურად კეთდება როგორც ინფრასტრუქტურა, ასევე ძალიან კარგი კოლხეთის ეროვნული ნაკრძალი გვაქვს, სადაც ძალიან ბევრი ვიზიტორი ჩამოდის, თუმცა არცეთი არ რჩება. ქალაქში ეს ტურიზმი არის დაგეგმილი მხოლოდ გავლით. რა კეთდება იმისათვის, რომ მოვიწვიოთ უფრო მეტი ტურისტი, მოვიზიდოთ უფრო მეტი ტურისტი ამ პროექტის ფარგლებში, კულტურის სტრატეგიის განვითარების ფარგლებში და რას ვთავაზობთ უკვე, თუ არის რაიმე გეგმა მონახაზი, როგორც თქვენივე, ასევე მთლიანი გუნდის ჩართულობით? იცით სანდრო, საერთოდ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ტურიზმის განვითარებაზე,
ხაზე. Აქ უნდა ვთქვათ, რომ აი მე სამ დიდ ნაწილს ასე ვთქვათ, ავიღებდი აი ამ კულტურის პროექტის პარალელში, ხო? საერთოდ ეს პროექტი იყო უფრო კულტურის განვითარება, მაგრამ გასაგებია, რომ ის ტურისტი ან ტურიზმის განვითარება ერთად არის ძალიან ახლოს არის ეს ორი მომენტი, ის კრეატიული ინდუსტრიების წარმომადგენლები ან და რომელებიც ჩვენ გვაქვს და ასეთი 13 კლასიფიკაციათ არსებობს 13 კრეატიული ინდუსტრია. ჩვენ აი ეს უნდა გამოვიყენოთ ტურიზმში, ყველა არა, მაგრამ ნაწილობრივ, ის რაც უფრო ძლიერია. და მესამე ნაწილი ეს არის ინფრასტრუქტურა, სამწუხაროდ ჩვენ ყველა ვიწყებთ აი ამ ინფრასტრუქტურით. უი ცუდი გზა გვაქვს, უი სასტუმრო არა გვაქვს, უი ისა, უი ესა და სინამდვილეში ეს ყველაფერი პარალელურად უნდა მიდიოდეს. ასე რომ ცოტა ისე იგი ერთი ნაწილი, მეორე თუ მესამე გზა ერთმანეთს რომ გაუსწრებენ, არაფერი ცუდი მაგაში არ არის. არ ხედავ. პირიქით მე ვთვლი რომ არავინ არ უნდა დაელოდოს მეორეს. აი მაგალითად თქვენ რომ ახსენეთ, რომ შემოდის ტურისტი. თქვენ ცალკე რომ ნახოთ სტატისტიკა ჩვენი ეროვნული პარკის, კოლხეთის ეროვნული პარკის, მაგათ საკმაოდ კარგი რაოდენობა ადამიანების, ასე ვთქვათ, შემოდის. დიახ, ძალიან ბევრი ვიზიტორი ყავს, თუმცა სამწუხაროდ ქალაქის გვერდის ავლით ხდება ამ ტურისტების შემოდინება და გადინება ქალაქში. დიახ, დიახ. აი ეს არის სუსტი მომენტი და ზუსტად ამისთვის ჩვენ როდესაც მუშაობდით აი ამ კულტურის განვითარებას პარკლებში, იყო პატარა მიკროგრანტი სტარტი ერქვა მაგას და ჩვენ ესე იგი რას ითვალისწინებდა ეს მიკროგრანტის სტარტი? ეს ითვალისწინებდა ჩვენ შემთხვევაში ინფო ტური თბილისის ყველაზე კარგი გიდებისთვის. ეს ჩამოვიყვანეთ ჩვენ გავაკეთეთ ჯგუფი 15 გიდი საქართველოდან, ვინც არის საერთო ცნობილი, არის სკოლის ასე ვთქვათ ხელმძღვანელი, კითხულობს და ასწავლის გიდებს, ასოციაციების გიდების ასოციაციების სერტიფიცირებული გიდების ასოციაციების ვიცე-პრეზიდენტი, იყო ჩვენთან პროფესორი, რომელიც საბერძნეთის, ასე ვთქვათ, თემას ამუშავებს აი შავ ზღვაზე და ასე შემდეგ, 15 ყველაზე გამოჩენილი ადამიანი. ისინი ჩვენ რო ჩამოვიყვანეთ და პრაქტიკულად ნახევარი დღე აქ ჩაატარეს, აი გადარეულები იყვნენ. ჩვენც ვართ გადარეულები, უიმე ფოთიო რამდენი რამეაო, მაგრამ ჩვენ ისე ვაჩვენეთ, როგორც ტურისტს უნდა აჩვენო. აქედან გამომდინარე ზუსტად კიდევ მითხრა, მინდა ერთხელ გავუსვა ხაზი, რომ უკვე გავაკეთეთ, უკვე ამ ხალხისგან შემოდის ტურისტი და არა მარტო კოლხეთის პარკში მიდის, არამედ ქალაქში შედის და ის 2 საათი ქალაქის, ასე ვთქვათ, ექსკურსია, ეს საექსკურსიო ტურიზმის ლაპარაკობ მე, ქალაქის ექსკურსიას რო ატარებს, უკვე კარგია. ეგერ ბილეთები შეიზღიდეს კოშკის, ნიკოლაძის კოშკზე. ეხლა ჩვენ ვასწავლით მუზეუმში შესვლას, აკეთური, აკეთური და უკვე პატარა რაღაცა, ხო? სიტუაცია შეიქმნა. ზუსტად მერე უკვე გავიდა თუ არა 2 კვირის მერე, უკვე ბათუმიდან ჩვენ დაგვიკავშირდნენ და გვიცხრეს, ორი ქალბატონო ნანა, რა კარგი რამე იყო და შეიძლება ჩვენო ჩვენი ხარჯით მოვალთ. რატომ არა? ისევ მოვემზადეთ ჩვენ და მოვიყვანეთ 15 გიდი ბათუმიდან. და ბათუმში ზუსტად ლაპარაკობენ, რომ ჩვენ ვაჭარაშიო, ყველაფერი უკვე ვნახეთო, მთებშიც წავიყვანეთ, ბათუმიც ვაჩვენეთო, იქეთ ციცინათელასთან მივედითო. და ეხლა უკვე ვიცითო, რომ თუ ჩვენო მარტვილში წავალთ, თუ ჩვენ სვანეთის გზაზე, რატომ არ უნდა შევჩერდეთ ფოთიო და კეფალი ვჭამოთო. აი ნახეთ, პატარა საქმე, მაგრამ უკვე რამხელა შედეგი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი დეპარტამენტი, ტურიზმის დეპარტამენტი, აი ამაზე უნდა იფიქროს. ეს არც ერთი წარმომადგენელი არ იყო აი ამ თემაზე. თუმცა რას მთავარია, ქალაქში უკვე გამოჩნდა ის კრეატიული ჯგუფი და გუნდი, რომლის ერთ-ერთი წევრიც თქვენ ბრძანდებით, რომელიც მუშაობს კულტურის და ტურიზმის სტრატეგიის განვითარების შესახებ და ვიმედოვნოთ, რომ უფრო მომავალში, ახლო მომავალში შევთავაზებთ როგორც პროექტის სახით ესე განხორციელებულ პატარა ტურს, რომელიც ფოთში ჩამოსულ ვიზიტორს დახვდება უკვე ვიზიტორთა რუკა, რომელიც ამ რუკაზე იქნება რამოდენიმე ადგილი დატანილი, რომ შემოვა ტურისტი, ეცოდინება რა უნდა ნახოს, როგორ უნდა ნახოს და შემდეგ რა უნდა მიირთოს. ალბათ იარსებებს ისეთი ადგილიც, მიუხედავად იმისა ძალიან ბევრი კვების ობიექტი ალბათ იქნება ტურისტებზეც გათვლილი.
ხამრელი ეთიკების ობიექტი, სადაც როგორც ნაციონალურ კერძს დააგემოვნებენ, ჩამოსული თუ ადგილობრივი ტურისტები, ასევე დაინტერესებიან ევროპული თუ ქართული სამზარეულოთი. ძალიან კარგი. ქალბატონო, და რა ხდება საერთოდ ტურიზმში? ჩვენ ვიცით, რომ კორონა პანდემიამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე მეტად როგორც თითოეულ ყველა სამსახურს თუ სფეროს დაარტყა, ასევე ტურიზმსაც შეჩერდა საერთოდ ფრენები, იყო გარკვეული პერიოდი, დარჩა მხოლოდ საერთაშორისო გადაზიდვები თუ გადაფრენები, რაც აუცილებლად იყო, ეს შეეხებოდა უფრო მეტად სამთავრობო დელეგაციების მიმოსვლას და ასევე იმ გადაუდებელ ფრენებს, რომელშიც შედიოდა სამედიცინო გადაუდებელი დახმარება. რა ხდება დღეის მდგომარეობით? ჩვენ როგორც ვიცით, საქართველოს მასშტაბით უკვე ორშაბათიდან საერთოდ გაუქმდა პირბადის სტარება ტრანსპორტშიც და ყველანაირი შეზღუდვა თუ რეგულაცია დღეის მდგომარეობით თავიდან ბოლომდე საქართველოში მოხსნილია. რა ხდება ტურიზმის მხრივ? ჩვენ ვიცით, რომ რეგულაციები მოხსნილია, თუმცა მაინც არსებობს ის სოციალური დისტანცია და ის პირადი ჰიგიენის მოწესრიგება, რასაც ქვია ხელების დამუშავება, 2 მეტრიანი დისტანცია, ეს უკვე ადამიანებს ისე გვაქვს გათავისებული, რაღაცნაირად გვიშინია ერთმანეთთან ახლო კონტაქტი. რა ხდება ტურიზმის სფეროში? უფრო დეტალურად რო აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენ ვიცით, რომ კეფალის ფესტივალი კარზე მოგვადგა, რომელიც თქვენი ჩართულობით უკვე რამოდენიმე წელია ქალაქში აქტიურად ყოველწლიურად მიმდინარეობს, მაგრამ სანამ კეფალის ფესტივალზე გადავიდოდეთ და უშუალოდ ამ პროექტის განხორციელებაზე, მანამდე როგორც ტურიზმის ექსპერტს გეკითხებით, რა ხდება საქართველოში ტურიზმის განხრით და რა ხდება მსოფლიოში? არის უარა წინსვლა უკვე ამ სფეროში? კი ბატონო, მე მოკლე გეტყვით, მოკლე გიპასუხებთ აქ. ეხლა ნახეთ, ყველა ადარებს, როგორც ყოველთვის ტურიზმი არის რაოდენობა, რაც უფრო მეტი შემოდის, მით უფრო, ასე ვთქვით, ბევრი ფული რჩებაო. აქედან გამომდინარე, ესე იგი, ჩვენთან რა ხდება? აი, პროგნოზებს აკეთებდნენ წლის დასაწყისში და ყველაფერს ადარებენ 2019 წელს. 2019 წელს თქვენ იცით, რომ ვიზიტორების რაოდენობა 9 მილიონი იყო და ტურისტები იყო იქიდან გონი რაღაცა 5 და რაღაცა. საქმე იმაშია, რომ ჯერ პროგნოზი იყო უფრო კარგი იანვარში, რომ ჩვენ მივაღწევთ პრაქტიკულად აი -25% იქნებაო. იმის შედარებით, რაც 2019 წელს. მერე, როდესაც სამწუხაროდ დაიწყო ეს ომის, ასე ვთქვათ, თემა, ეს პროგნოზი გავარეს და ამავე დროს თუ ჩვენ გავყვებით ციფრებს და ჩვენ, ესე იგი, ნაციონალური ადმინისტრაცია და ეკონომიკის სამინისტროს, მაგათ უყვართ მხოლოდ ციფრების ჩვენება. თუ ჩვენ ციფრებს დავხედავთ, ციფრი ცუდი არ არის. აი ახლა ვნახე, 2 დღის წინ 75% არისო იმისო, რაც იყო 2000. ეს არ არის პატარა პროცენტი, მაგრამ აქ უნდა ჩვენ გავითვალისწინოთ, რომ ეს არ არის ტურისტები. იქ არის ძალიან ბევრი ის ხალხი, რომელიც იძულებით, ასე ვთქვათ, ჩამოვიდა ჩვენთან. ომს გამოქცეული ხალხი, რომელიც საშესაფრის სახით რჩებიან ქვეყანაში. დიახ, დიახ, უკრაინიდან, ბელორუსიიდან, რუსეთიდან. აი ეს ხალხი არის ახლა ჩვენთან ძალიან ბევრი. ისინი, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ ტურისტული ელემენტებიც აქვთ, მაგათ, იმიტომ რომ თუ თებერვალ, მარტ, აპრილში ისინი მონახეს ბინა, გახსნეს რაღაცა ანგარიშები, ბავშვები სკოლაში წავიდნენ და თუ რაღაცა, ეხლა მაისი, ივნისი უკვე დაიწყეს სიარული საქართველოში, მობილურები არიან, ასე თუ ისე რაღაცა ფული აქვთ, მუშაობენ დისტანციონკაზე რო ამბობენ და დადიან. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენი შიდა ტურიზმის ელემენტებიც დაგვემატა. ასე რომ საერთოდ პროგნოზი არ არის ცუდი. ეხლა მე ყოველთვის ვლაპარაკობ საერთოდ რაც შეეხება ევროპის მასშტაბით, თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკა და მონახაზი გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ ვიცით, რომ წინა 2 წელი სრულად პარალიზებული იყო ტურიზმის განხრით, იყო ზაფხულის პერიოდში რაღაც რეგულაციების მოხსნა და მაინც ისე იყო თუ ასე იყო, რიგი ქვეყნებიდან ახერხებდნენ ტურისტები ჩამოსვლას, გადაადგილებას, თუმცა ბევრი იყო თავის არიდება, იმიტომ რომ ძინავდა კორონა პანდემია. რა ხდება მსოფლიოს მასშტაბით? ანუ გასაგებია რუსეთ-უკრაინის დაძაბული სიტუაცია, საომარი ვითარება, ასევე საქართველოს, რადგანაც მეზობელი ქვეყანა ვართ, ჩვენც ნაწილობრივ მათი გადმოსვლა და მათი ტოლგლების სახით თუ უბრალოდ დროებით თავშესაფრის მაძიებლის სახით ჩვენ მიმღები და გამტარი ვართ იმ ადამიანების, მაგრამ რაც შეეხება ტურიზმს, ამ მხრივ რა ხდება ევროპის მხრიდან საქართველოს მიმართულებით? აქ მე სამწუხაროდ ზუსტად ციფრი არ ვიცი, მაგრამ გეტყვით, რომ მოლოდინი არ უნდა გქონდეს ძალიან დიდი
ამ წელს. Შეიძლება მომავალ წელს უკეთესი იყოს, მაგრამ ამ წელს მანდა მაინც არა. ევროპიდან, ნუ ცოტა მოდიან სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგრამ ბევრი არა. ეხლა აი იანვრიდან მაისამდე უფრო წამოვიდა არაბეთიდან ხალხი, ირანიდან, არაბეთიდან, აი ამ ქვეყნებიდან უფრო მოდიან. ევროპა ნაკლები. ასე რომ ასეთი ბალანსი გამოდის, რომ რაოდენობა კი გვაქვს, მაგრამ ევროპიდან არა. მე თუ შეიძლება კიდე ერთხელ მინდა ვახსენო, კი ბატონო, სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც ჩვენთან, სხვადასხვა რეგულაციები ხო იყო, ხო წესები, აქედან გამომდინარე სხვადასხვა ფორმატით ისინი ხსნიან მაგ კარებს და აქედან გამომდინარე კიდე არის ერთი მომენტი, რომ ჩვენი ხალხი, ვინც დადიოდა ევროპაში, ისინიც ჯერჯერობით ზიან, ასე ვთქვათ, საქართველოში. მაგრამ მე მინდა მაინც კიდე ხაზი გაუსვა ამას ფოთს, ისევ დაუბრუნდი ამ თვალსაზრისით, დიდი ასე ვთქვათ სურათის თვალსაზრისით, ჩვენთან ხომ არ იყო ეს ტურიზმი. აქედან გამომდინარე ეს ტენდენციები უფრო საქართველოზე და ბათუმზე, თბილისზე, კახეთზე, რაჭაზე მოქმედებს. ტურისტულად უფრო დაატვირთული და ცნობადი სტრატეგიული ზონებია, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, თუმცა ჩვენთან იმ პანდემიას პლუს ემატება სამწუხაროდ იმ ინფრასტრუქტურის არ ქონა და იმ ადგილების არაპოპულარიზაცია, რაც დღემდე სამწუხაროდ მარტო ჩვენ ვიცით და არ იცის თუნდაც ევროპელმა კი არა, საქართველოს მაცხოვრებელმა სამწუხაროდ არ იცის. და ნაკლები პოპულარიზაცია იმ ადგილების. ამიტომაც მე სულ მაშინაც აი ვთქვი, რომ ჩვენ უნდა, ეს იგი, კი არ უნდა ვიაროთ, უნდა ვირბინოთ, ვიხტუნაოთ, რომ დავიწიოთ და ეხლა ჩვენ მაგის თემა გვაქვს ამ წელს, აი რომ არ გამოჩდეს ფოთი ძალიან ცუდად, გვაქვს ამის თემა და მოდით გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, ის რაღაცა ბევრი რაღაცა კარგი. მივიდეთ კეფალის ფესტივალამდე, მივედით, რომლის დამაარსებელიც თქვენ ახართ. მანამდე ძალიან ბევრ პროექტებში ყავით ქალბატონანა ჩართული და ჩვენ ხედავდით, რომ ქალბატონანა ტაბიძეება ახორციელებს ამ პროექტს ტურიზმის მოზიტის განხრით, იყო შემეცნებითი ახალგაზრდების პროექტი, ძალიან ბევრი პროექტი გაქვთ ჩვენი ქალაქის მასშტაბით განხორციელებული, ერთჯერადი თუ მრავალჯერადი. ჩვენ ვიცით, რომ ქალაქში არსებობდა ქალაქის დღეები, რომელიც პანდემიის გამო შეჩერდა და ამისთვის ძალიან ბევრს აკეთებდით, რომ მეტი ადამიანისთვის მიგემართათ, გაგიკეთებიათ ამ პროექტის ორგანიზება, თუმცა ყველაფერი და ყველაფერი მაინც პანდემიამდე მიდის, რამაც ამდენი წლის ამუშევარი 2 წლის განმავლობაში სრულიად შეაჩერა. მაგრამ არ შეჩერებულა კეფალის ფესტივალი. რატომ გაგიჩნდათ ეს იდეა, რომ გაგიკეთებიათ ქალაქში კეფალის ფესტივალი? ეს ერთჯერადი პროექტი იყო თუ ჰქონდათ გათვლილი მრავალწლიან მასშტაბურ პროექტზე? მოდით ვისაუბროთ უფრო დეტალურად კეფალის ფესტივალზე, რომელიც პირველ წელს ალბათ იყო მაინც ექსპერიმენტი. თქვენ მოსინჯეთ ძალები ფესტივალის გაკეთების კუთხით და განხრით და მე მგონი გამოგივიდათ და გაკეთა დღეს ფოთში, ვისაც არ უნდა ვკითხოთ, არა მარტო ფოთელებმა, ძალიან ბევრმა ქართველმა ადამიანმა ზაფხულის პერიოდში, ვინ ჩვენს ქალაქს უმრობს, იცის, რომ აგვისტოს პერიოდში ტარდება ჩვენს ქალაქში კეფალის ფესტივალი, რომელსაც სათავეში უდგას ქალბატონი ნანა ტაბიძე და ვისაუბროთ ახლა ამ პროექტის დადებითი მხარეების. დიდი სიამოვნებით, სანდრო, აი ძალიან დიდი მადლობა, მიყვარს მაგ თემაზე ლაპარაკი. იცით რა, აი აქ მინდა ძალიან კარგად თქვით, ჯერ ერთი მეხუთე წელია, რაც იქნება წელს კეფალის ფესტივალი და თქვენ მართალი ხართ, რომ 18 წელს ეს იყო ძალიან აი ასეთი, იცით, პანს, აი ასეთი იდეა, ექსპერიმენტი, მეთქი მოდი გავაკეთო, აი ფაზისობის, ასე ვთქვათ, ინსპირაცია მქონდა და რო დავინახე, რომ ფაზისობის, ასე ვთქვათ, აი ეს არ არის ასეთი სტრატეგიული ხაზი. კარგია, ძალიან კარგი ფესტივალია, ძალიან კარგი ქალაქის დღეა, ყველაფერი, მაგრამ არ დავინახე მე ასეთი რაღაცა long term, ინგლისურად ლაპარაკობთ, სრულყოფილი სტრატეგია. ამიტომაც გამიჩნდა, ისე ვიმეორებ, მე ვარ ადამიანი, რომელიც ბევრი წელი მუშაობდა ამერიკელებთან და ძალიან ვიცი, ჩვენ არ ვფიქრობდით და არ ვგეგმამდით არაფერს ხვალისთვის და ერთი დღის და ერთი წლის. ვგეგმამდით 5, 6, 7 წლის, ასე ვთქვათ, ahead period. ხო და ზუსტად აქედან გამომდინარე, როდესაც დამებადა ეს აზრი, მე ვთქვი, ისე ნელ-ნელა უნდა ავაწყოთ, რომ გამოვიდეს კარგი რაღაცა. არაფერი არ ხდება ასე. ჩვენთან გვიყვარს, აიცით რა, Jam Fest-ს უკაცრავად, მაგრამ გავიხსენებ. აი Jam Fest-ი, კარგი ფესტივალი, 2 წელიწადში, ჰო, ბევრი ხმაური იყო, მაგრამ სად არის ჩვენ Jam Fest-ი? არ შევინარჩუნეთ ასეთი კარგი დიდი მუსიკალური ფესტივალი.
არ ვიცი რატომ, ეს ჩემი საქმე არ არის. მე ვარ პასუხისმგებელი იმაზე, რასაც მე ვაკეთებ. აქედან გამომდინარე, აი 19 წელს მაგალითად, ჩვენ უკვე გავაფართოვეთ პროგრამა, მოვიწვიეთ, გავსინჯებ, ნახე როგორ რა რეაქცია აქვს ფოთელებს, როდესაც შენეუბნები მაგალითად რესტორანს. 12 რესტორანის დირექტორს ან მენეჯერს, ასე ვთქვათ, შევხვდი. ყველას ვეუბნები, აი ასე და ასე იქნება ფესტივალი. იცით რა, ამ 12-დან ხუთმა მომისმინა, ნუ ვითომ კარგი. დაინტერესდა. ხო, ნუ ვიფიქრებთ. ამ 5-დან 19 წელს არც ერთი არ მოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ ერთმა ორმა რო ჩვენო მოვალთო. და იცით, არავის არ უნდა რისკი. აი, ჩვენო რომ მოვალთო ქალბატონო, თქვენო შეიზღიდეთო ის ჩვენი ბუტერბროდიო და იქ მე რო გაყიდეთო. მე რატომ უნდა გავყიდო? მე ვარ ორგანიზატორი. მე თქვენ გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენ მოხვიდეთ და გაყიდოთ ის თქვენი ბუტერბროდი თუ რაც იქნება. აი ეს სამწუხაროდ ეს არის ცოდნის არარსებობა ამას. არანაირი ბიზნეს orientation არ აქვთ მაგ ხალხს, არც მენეჯერებს, არც მფლობელებს. ეხლა ცოტა გავმხიაროლოთ ჩვენი მსმენელი და მე მაგალითად მაქვს ერთი იდეა, რომელიც აი იმ კვირაში მინდოდა უკვე ასე ვთქვათ გაკეთება ამ იდეას. თქვენ იცით, რომ ჩვენთან ჯუმა იყო ფოთში და ჩვენ ესე იგი ისეც ვისაც წაკითხული აქვს კავკას, ვისაც წაკითხული აქვს იქ არის ძალიან კარგად აღწერილი, რომ ჯუმა გააკეთა თავის ხელით სუპი. ეს სუპი რა შედიოდა, როგორ შედიოდა, როგორ გააკეთა, ყველაფერი კარგად არის იქ აღწერილი. ქალაქში რატომ არ უნდა იყოს ერთი ისტორიული სუპი? ჩვენ ეს 4 წლის წინაც ვთქვით. ისტორიული სუპი, რომელიც მენიუში უნდა იყოს სუყველგან, ხო? აი ზუსტად ახლა მე პირველად ვლაპარაკობ, მინდა ჩავატარო, ყველას ვუთხრა, აი ასეთი პროდუქტები იყო, ყველა რესტორანმა გააკეთეთ თქვენი ვერსია ამ სუპის. და მე ჩვენ ვნახოთ რომელია ყველაზე კარგი. გინდათ დატოვეთ, არ გინდათ არ დატოვოთ, მაგრამ იმ დღეს, როდესაც კეფალის ფესტივალი იქნება, მე თუ დავინახე რომ გაკეთდა ეს მენიუში, მე დავწერ ამ დღეს ქალაქის რესტორნებში იქნება ბჯუმა სუპი. კი ბატონო. ზოგიერთი ახლა მე დარწმუნებული ვარ, 50 ადამიანი პროცენტი ახლა რაღაცაზე მეც საქმე არ აქვს მაგალითად. ქალბატონო, იყვის. რა გადაუხვიოთ, ვიდრე კეფალის ფესტივალზე დავაგემოვნებდეთ ჯუმა სახელობის წნიას, მანამდე თქვენ თუ გაქვთ მომზადებული ეს წნიანი. კი, რა თქმა უნდა. არა ვარ დიდი მოყვარული იმის რა ქვია, მაგრამ რა თქმა უნდა მე ვნახე და ჩემი მეგობრები ჩვენ აი ზუსტად ესე იგი ორი ერთი წამით აი ონლაინი რო იყო 2020-ში, ჩვენ მაშინ ვაჩვენეთ ეს სუპი გავაკეთეთ და იყო ჩვენთან მაშინ სტუმრად ერთი ფრანგი მზარეული, რომელმაც თქვათ ბელისიმო, მე არ ვიცი როგორ არის ფრანგულად, არ ვიცი ფრანგულიანა. კი ბატონო. აი ასეთი სუპი გავაკეთეთ. მე როგორც ვიცი უკვე წელს დაწყებული გაქვთ კეფალის ფესტივალზე მუშაობა, რადგანაც 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა სხვადასხვა ონლაინ პლატფორმაზე ეს შემცირებული რაოდენობით, თუმცა მაინც ძალისხმევა გამოიჩინეთ ორგანიზატორებმა და მაინც არ ჩააგდეთ, რომ ვთქვათ, აი ესეთი სიტყვებით ეს ფესტივალი და ონლაინ სახით ჩვენ ხედავდით, რომ სხვადასხვა პლატფორმებზე ფოთის მასშტაბით იყო აქტიურობა, იყო ბევრი სიურპრიზი ორგანიზატორების მხრიდან, თუმცა ხალხმრავლობა არ იყო, რადგანაც მოგეხსენებათ, იყო პანდემია და არ შეიძლებოდა თავშეყრის ადგილი ლებში ბევრი ადამიანის მისვლა, თუმცა მაინც შეგვახსენეთ ფოთელებს თავი და მაინც გვაჩვენეთ, რომ კეფალის ფესტივალი არსებობს და მომავალ წელს მაინც შარშან დაგვირდით, რომ იქნებოდით მასშტაბური სახით წარმოდგენილი. წელს რა გეგმები გაქვთ კეფალის ფესტივალსთან დაკავშირებით, რომელ დღეს დაიწყება, რომელ დღეს დასრულდება და თუ გაქვთ უკვე და თუ შეგიძლიათ, რომ ის გეგმა გაგვანდოთ და გითხრათ, თუ წელს როგორი სახით იქნება წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ყოველ წელს სახეცვლილი გეგმით წარსგებით ხოლმე და პროგრამით ვიზიტორებისა თუ დაინტერესებული ტურისტების თუ უბრალოდ ადამიანების წინაშე წელს რას თავაზობთ კეფალის ფესტივალით დაინტერესებულ ადამიანებს? ორ სიტყვას ვიტყვი ამ ონლაინზე, ესე იგი 2020-ში და 2021-ში სამწუხაროდ, ნუ ისე პანდემიის გამო ჩვენ გავაკეთეთ ონლაინი Facebook გვერდზე. და რაც არის მთავარი, ძალიან ბევრმა, აი ორი შარშან, ძალიან ბევრმა ხალხმა გვიყურა coverage რო ამბობენ, არის იყო 56000. ეს ძალიან დიდი რიცხვია. ეს იმას ნიშნავს, მე მიხაროდე, იმიტომ რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენი ლოიალური მომხმარებელი და იმედია რომ ისინი ჩამოვლენ. ეს ერთი.
მეორე მომენტი რაც არის მთავარი ახლა ისევ გაგიკვირდებათ ხოცით მე მიყვარს ასეთი კასუსები რაღაცნაირად სულ ვლაპარაკობ ფოთელებო ეს ფესტივალი თქვენთვის არ არის ამას ვლაპარაკობ იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში კი ბატონო ჩვენ ესე იგი ინფორმაციას ფოთის რა თქმა უნდა მოსახლეობას ვეუბნებოდით მაგრამ ფოთის მოსახლეობა სანდრო თქვენ მოგეხსენებათ ცოტა ისეთი რაღაცა ინერტული ართულად რაღაცას აკეთებს ამავე დროს ჩვენ ვიმუშავეთ ძალიან აქტიურად სხვა ჯგუფებში. ეს ექსპატების ჯგუფები, ვინც ცხოვრობს, ბათუმის ჯგუფები, ქუთაისის ჯგუფები და ასე შემდეგ. გამოდის რომ ახლა ირგვლივ კეფალ ფესტივალს ელოდებიან უფრო ვიდრე ფოთში, აი ვთქვათ, ხო? ამიტომაც იმისთვის რომ ისევ გავახსენოთ ჩვენი თავი, ფოთში ჩვენ გავაკეთეთ, ვაკეთებთ რაღაც რაღაცეების კეფალის ფესტივალის პატრონაჟით. მაგალითად, აი ახლა, ხო? აი ერთი თვის განმავლობაში რაც ჩამოვედი მე, ჩვენ გავაკეთეთ ლექცია ბატონ გოჩას დიდი მადლობა რესურს ცენტრის ხელმძღვანელს გავაკეთეთ ლექცია დირექტორები იყვნენ და პროექტის მენეჯერები ყველას მოუყევით რა ხდება ჩვენ ესე იგი აი ეს ინფოტურები გავაკეთეთ ჩვენ გუშინ მაგალითად წინასწარაც დავანონსეთ გავაფერადეთ ლოგო ლოგო რომელიც ქალაქში ძალიან ერთ-ერთი საჩვენებელ ადგილას არის წარმოდგენილი და სხვათაშორის ძალიან ფერადი ძალიან ლამაზი ლოგოთი ხართ წარმოდგენილი და ყველას ვთხოვ მეგობრებო თუ თქვენთან ვიღაცა ჩამოვიდა, ან თქვენ გაისეირნეთ, გადაიღეთ თუ შეიძლება სურათები და დადეთ თქვენ გვერდზე. ან თქვენ მეზობლებს, მეზობლებს არა, ნათესავებს სხვა ქალაქებიდან, ან მეგობრებს სხვა ქალაქებიდან გადაუგზავნეთ, იმიტომ რომ ეს არის ბრენდირების პირველი ასეთი აი ძალიან პაწაწუნა ელემენტები, მაგრამ ამით იწყება ბრენდირება, რაზეც ისევ და ისევ ფოთი ძლიერი ჯერჯერობით არ არის. ეს გავაკეთებს, ანუ რავადებში ჩატარდება ჩვენ და ჩვენ ჩავატარებთ წელს 20 აგვისტოს შაბათი დღეა. ყველა მეკითხება რატომ ერთი დღე? Ну, უკაცრავად, მაგრამ ჩვენ არავინ არ გვაფინანსებს, რაც შეგვიძლია, შეგვიძლია. ყველა ვინც მუშაობთ, ეს არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ინიციატივით და აქედან გამომდინარე იმ ერთი დღის პროგრამა უკვე, ასე ვთქვათ, პიარდება. ჯერ ერთი არსებობს საიტი, რომელსაც ქვია www.kefalfest.com.cz.com და იქ არის ყველაფერი მაგ სადარი როგორ არის რა იქნება და პროგრამა. მართალია ეს პროგრამა უკვე დაწყებული 20 ივნისიდან პრაქტიკულად ყოველ მესამე მეოთხე დღეს კიდე დაემატება, ვინაიდან ეს პროგრამა ხოცით აი მოლაპარაკების თემებიც არის ფოთში. არა, დასრულებული და ამიტომ კი, მაგრამ რაც არის, რაც იყო თავიდან, ესე იგი ეს არის ერთი დასვენების დღე. როდესაც ადამიანი ფოთელი იქნება თუ ტურისტი შემოვა ვთქვათ დილით მე სულ ლაპარაკობ შვიცაზე მოდით და თევზი დაიჭირეთ კარგი შვიცზე არა მაგრამ 11-ზე შემოვა და აი 11 საათზე საღამოს რომ მოუნდება წასვლა რაც ეხება ლოკაცია სად იქნება გაშლილი ოქროს ტბაზე ისევ ოქროს ტბაზე და მალთაყვის ზონაზე ეხლა მალთაყვის ზონა ძალიან გვინდა და ძალიან დიდი მადლობა ისევ რომ ჩვენ ესე იგი ჯერეთი მფლობელები ამ ტერიტორიას მოგცეს მე ქალაქის ასე ვთქვათ სპორტის და ტურიზმის დეპარტამენტი გვეხმარება იქაც ვინაიდან ეს ტერიტორია იქნება პლუს იქნება კოლხეთის ეროვნულ პარკში პლუს იქნება არგოკვესტი ქალაქში ქალაქის ცენტრში და პლუს ესე იგი იქნება იმ მწვანე ზონაში რომელიც არის ვთქვათ აი მალთაყვის და გზის ნაწილში და მინდა გავიმეორე ეს არის სპორტული რამოდენიმე თამაში კრაფტი ინტერაქტიული კრაფტი პატარა მუსიკალური კონცერტები, ეს იქნება ლექტორიუმი დღის განმავლობაში, პერმანენტული ცეკვები, იოგა, პლაჟის თამაშები, ბევრი რაღაცა. წარმოგიდგენიათ, ეხლა მე რო დავიწყო 30 სხვადასხვა აქტივობა, სხვადასხვა ასაკის, და ადგილებში და ასაკის მიმართულებით, კი ბატონო, არის გათვლილი. ძალიან კარგი, ჩვენი საუბარი თანდათან დასასრულს უახლოვდება. რაც ეხება სამომავლო გეგმებს, ქალბატონო, და
რა არის ის მიმდინარე პროექტები, რომელზეც დღეს ქალაქთან ნანა ტაბიძე მუშაობს აქტიურად და ახლო პერიოდში მიმდინარე წლის ბოლომდე, რაც შემოგთავაზებს ქალაქის მასშტაბით ცხოვრებ აქტიურ მოსახლეობას. კი ბატონო. ნუ ნახეთ, ესე იგი, მე ძალიან მინდა, პირველი რაც მინდა, გავაგებინო ყველა ფოთელებს, რომ აი ვთქვათ, სხვა დიდ ფესტივალებზე, ხო, მე შევისწავლე ძალიან ბევრი ფესტივალები, იქ ძალიან მნიშვნელოვანია თუ ადგილობრივი ადამიანი არა მარტო მოდის, არამედ მონაწილეობას ღებულობს. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. მე ძალიან მინდა, რომ ჩვენ საქართველოს შავ ზღვაზე გქონდეს ისეთი ფესტივალი, რომელიც იქნება ძალიან ცნობილი, უფრო ცნობილი ვიდრე თბილისობა, მაგრამ მაგისთვის სჭირდება ძალიან ბევრი ძალა და დრო. აი ეს დრო არ მინდა, რომ გახდეს 10 წელი არ დაველოდები. მე მინდა სწრაფად, მე მიყვარს მუშაობა და მიყვარს სწრაფად. ეს ერთი. მეორე, ამისთვის სჭირდება ცოდნა. მე წელს კი გავაკეთე პირველი ჩემი ტრენინგი აი ამ ფესტივალებზე, ივენტ ტურიზმზე, მაგრამ მაგას მე კიდე როდესაც დამთავრდება ფესტივალი, ისევ გავაგრძელებ კარგი სრულყოფილი ტრენინგი ამ თემაზე. მესამე. ხვალ მაგალითად აი კვირას, ჩემს სახში დაიწყება ყოველ კვირაში, ნუ შეიძლება 10 დღეში, მაგრამ ყოველ კვირაში ვისაც ფოთელებს უნდათ მონაწილეობას მიღება, ეს ვინც რაღაცას ამზადებს, ჰენდმეიდს ვინც აკეთებს, კოორდინატორები გჭირდება, აქტიური ქალბატონები, ახალგაზრდები, ყველას ვისაც უნდა მონაწილეობის მიღება, მობრძანდით ხვალ 2 საათზე, Facebook გვერდზე არის მისამართი დაწერილი, მობრძანდით და ჩვენ ვიმსჯელოთ კიდე ერთხელ, ვინსად როგორ იქნება, იმიტომ რომ ფესტივალი მაშინ არის კარგი, როდესაც ძალიან ძალიან კარგად ორგანიზებული, დისციპლინირებულად ორგანიზებული და გეგმა და ცხრილი და პარკინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, მე კიდე და კიდე ერთხელ, ვინაიდან ვარ პროფესორი ინსტიტუტების და ბევრი რაღაცა ვიცი, ასე ვთქვათ, მენეჯმენტში, ყოველთვის მზად ვარ, რომ ეს მენეჯმენტი და მიდგომები და სტრატეგიული, ასე ვთქვათ, მენეჯმენტი ვასწავლო არა მარტო ჩვენ, ასე ვთქვათ, მერიის და საკრებულოს თანამშრომლებს, დეპარტამენტების თანამშრომლებს, არამედ ეგერც ჩვენ ტერმინალები წყავს და რატომ არა? კი ბატონო, დამპატიჟე და ჩქოას გასწავლით. ძალიან კარგი, თქვენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში ყოველთვის სასიამოვნოა, რადგანაც ყველა იმ თემას ვეხებით, რომელიც აქტუალურია როგორც ქვეყნის მასშტაბით, ასევე მსოფლიოს მასშტაბით. ეს იწყება ტურიზმით და მთავრდება ისევ და ისევ ტურიზმით, რადგანაც ზაფხულის პერიოდში, განსაკუთრებით როცა ადამიანები დაახლოებით ერთთვიან შეგულებას იღებენ ან რამოდენიმე დღეს, ყოველთვის ფიქრობენ, რომ დაისვენონ ხარისხიანად, რათა მთელი წლის განმავლობაში დახარჯონ ლი ენერგია, აინაზღაურონ იმ დადებითი ემოციებით, რა დადებით ემოციებსაც სწორედ თქვენი ჩართულობით სთავაზობთ ჩამოსულ თუ ადგილობრივ ტურისტებს. ჩვენ გადაცემას კიდევ ქია ეს ქვეყანა შენია გაიზიარე პასუხისგებლობა და ქალბატონი ნანა ტაბიძე გახლავთ. კი ბატონო, ის ადამიანი, ვინც ნამდვილად იზიარებს პასუხისგებლობას და ეს ქვეყანა ჩვენია ნამდვილად და ერთად თუ გავიზიარებთ პასუხისგებლობას, უფრო მეტი დადებით ემოციას გავცემთ და უფრო მეტ ადამიანს დავაინტერესებთ, რომ საქართველოს და ეს ქვეყანა ნამდვილად ჩვენია. რა შეიძლება მოთხონილა 2 წუთს გითხოვთ, 2 წუთს და უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. კი ბატონო. 2 წუთიც რა ძალიან ხშირად მეკითხებიან, საიდან ქალბატონ ნანა ამდენი ენერგია? ახალგაზრდული ენერგია, სულ მაგას მეკითხებიან. მე არ ვიცი, პასუხი არა მაქვს, მე მაქვს ეს ენერგია და მინდა ეს ენერგია გავცე. მაგრამ მაინც მინდა კიდე ერთხელ აი ბოლოს ვთქვა, რომ წელს მე ცოტა უფრო მეტ ინტერესს ვხედავ ვიდრე წინა წლებს აი ჩვენი მერის, ასე ვთქვათ, მხრიდან და აი ის ახალ გაზრდული ენერგია, ეს ახალგაზრდა მერი რო ყავს ბატონი ბექა ვაჭარაძე და მისი ახალი გუნდი იმედია, რა მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რაღაცა რეორგანიზაცია მიმდინარეობს, ძალიან დიდი იმედი თვარ, რომ აი უკვე ეხლა მეხუთე წელი, ეს საიუბილეო წელიც არის, რომ ესე იგი უფრო ჩაერთება მერია და აი ეს ენერგია წამოვა, იმიტომ რომ არა მარტო ჩემი ფესტივალი, ბევრი ფესტივალი უნდა ჩატარდეს და ერთ-ერთი ასე ვთქვათ იდეა და კონცეფცია იყო ფოთი ფესტივალების ქალაქი. მე ძალიან მინდა, რომ ფესტივალი არ არის ცეკვა და მუსიკა, ფესტივალი არის ცოდნა, ფესტივალი არის
განათლება, ფესტივალი არის, ტურიზმი, ყველაფერი შეიძლება გაკეთეს, თუ სურვილი გაქვს და თუ ენერგია გაქვს. ყველა სურვებ ენერგიას და გელოდებით 20 კეფალის ფესტივალზე. მაშ ასე ეს ქვეყანა შენდია გაიზიარე პასუხისმგებლობა, გადაცემა დღესამით დასრულებულია. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლდათ ტურიზმის ექსპერტი, კეფალის ფესტივალის დამაარსებელი ქალბატონი ნანა ტაბიძე. ჩვენ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.